და ინფორმაცია მძღოლებისთვის პეკინის ქუჩა ავტობუსებისა და მიკროავტობუსებისთვის ორმხრივ რჩება, სხვა ავტომანქანებისთვის კი მოძრაობა ცალმხრივი იქნება. 15 სექტემბრისთვის გამზირზე სამუშაოები დასრულდება და ქუჩა დაიხაზება. 18 სექტემბრისთვის კი გამზირი მთლიანად განახლებული იქნება. რაც შეეხება სატრანსპორტო მოძრაობის გეგმის ცვლილებას, გაგარინის მოედნიდან ტრანსპორტი ბესიკის ქუჩით ყაზბეგის გამზირზე მოხვდება, საიდანაც შემდეგ პეკინზე იმოძრავებს. რეაბილიტირებულ გამზირზე ორმხრივი ველობილი კიც მოეწყობა. სწორედ ამიტომ ტროტუარი 3 მეტრით გააფართოვეს. ყაზბეგიდან ჰოლდეინის მიმართულებით იქნება სამხრივი, ხოლო ბასლაინი მოეწყობა საპირისპირო მიმართულებით და მუნიციპალურ ტრანსპორტს შეიძლება ორმხრივად იმოძრაოს პეკინის გამზირზე. ბასლაინზე იმოძრავებს როგორც ავტობუსები, ასევე სამარშრუტო ტაქსები. ეს იქნება სატესტო რეჟიმი დაახლოებით ალბათ 1 კვირის განმავლობაში და თუ კი შედეგი დადგა ის დამაკმაყოფილებელი რაც ჩვენ გვინდა, ამის შემდგომ საბოლოოდ მივიღებთ გადაწყვეტილებას.